პრემიერ-მინისტრიც გიორგი კურიკაშვილი კატეგორიულად უარყოფდნენ, რომ რამე ხდებოდა. ახლა დაიწყეს პირდაპირ საუბარი, რომ დიახ, ვერ ჩამოყალიბდა პარტია. ბოლომდე საჭიროა ბიძინაიმანიშვილის უშუალო ჩართულობა ამ პროცესებში. როგორ ფიქრობთ, რატომ დაიწყეს მათ ღიად ამაზე საუბარი? იმიტომ ხომ არა, რომ გადაფარონ ნამდვილი მიზეზი? ყველა წავიდა წეთოგლედო. ალაძე დაიარებს მთელ ევროპაში და ელაპარაკება ვიღაც ბიზნესმენებს, მათ შორის ქართველებსაც, არაქართველებსაც, რომ მე ვაპირებ კენჭის კრას და მე ვაპირებ ცალკე პარტიის შექმნას და მომეცით ფული და მოვაჩოროთ ივანიშვილს. ცალკე ის ერთმანეთს დაეტაკეთ შმანი, უჩა, რაჩეჩილაძეებით, ერთმანეთზე უარესი კლანები, რომელთ ერთმანეთი რაც დარჩა საქართველოს დარჩა ცოტა, ბოლომდე გადლითო, ბოლომდე განადგურონ. ისევე როგორც ბანკების შიგნით მიდის კონკურენცია, რა თქმა უნდა, ბანკები უკვე აკონტროლებენ საქართველოს ეკონომიკის 50% იმას დაჭერს საქართველოს ეკონომიკიდან, მაგრამ ვინ გააკონტროლებს ამას? ერთმანეთ 100% გააკონტროლებს. რა თქმა უნდა, ერთმანეთ ეკითხებიან ცალკე, დილაუ რომ ის ქონება 100 მილიონში ადგეს და მე არ გამორიცხავ ჩვენ პასუხისგებლობას, მაგრამ ჩემ დროს ბანკის კაპიტალიზაცია იყო 3-ჯერ 4-ჯერ ნაკლები და მოგება იყო 8-ჯერ ნაკლები და საერთოდ არ შევადარებ, რა თქმა უნდა, ეს შეცდომა ჩვენ დაუშვით. მე არის იმაზე საუბარი, რომ ივანიშვილი ჩემი შეცდომა რა იყო? ჩემ დროსაც არის ხდება გადასახადები. ამ კაცს მასწავლებელი ხდის გადასახადს, ექიმი ხდის გადასახადს, ახლა შეადაწესეს ბანკებმა ახალი საპენსიო გადასახადები, რომ ახალგაზრდები არ იყვნენ სამსახურში. ეს კაცი ბოლო 15 წელი არის ხდის საქართველოს არანაირ გადასახადებს. ამის დაობაზე არის საუბარი, არის საუბარი